მოგესალმებით. Bowling Centrali siamo le vitorte, ba unikali sa interesu pros, gatama sheba Facebook-istvis. Sa konkursa chercheuli, shekitkhobi ukavshirdeba rogorc bowling da biliards, aseve bars. Shekitkho bowling-is temaze, ra aris game-i da ramdeni aris ert game-shi daglobili maksimaluri kula. Ცხრიან პულსი, რომელი ფერის ბურთის ჩაგდება, ნიშნავს მოგებას. სასმელთან დაკავშირებული ერთი კურიოზული შეკითხვაც მომიგზადეთ. რა კავშირშია Red Bull-ი და კვირის პასტა Blendex-ი? იმედია Facebook-ის მეგობრები აქტიურად ჩაერთვებით უნიკალურ საინტერესო პროექტში და უპასუხებთ Bowling Central-ის მიერ დასმულ შეკითხვებს. მით უმეტეს Bowling Central-მა თავის პარტნიორებთან ერთად საკმაოდ საინტერესო პრიზები მომიგზადათ. იაქტიურეთ, მიიღეთ მონაწილეობა და გამიჯერეთ. სულ ცოტა ხალისიან გაწყობას მაინც მოიგებთ. Приседсвершится. Сауке консулирует боулинг централи.